მივესალმები ზუგდიდს და ზუგდიდელებს. ჩვენ საამაყო სამეგრელოს. ჩვენს გამორჩეულად ნიჭიერ ქართველებს. დიდი პატივია ჩემთვის დღეს აკოპნა. Ამ ულამაზეს და ისტორიულ ქალაქში. ზუგდიდი არამხოლოდ სამეგრელოს ცენტრი არამედ ეს არის საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული პოლიტიკური, ეკონომიკური და კულტურული ცენტრი. ჩვენ აქტიურად ვაგრძელებთ საარჩევნო კამპანიას და დღეს წარმოგიდგენთ ქალაქ ზუგდიდის მერობის კანდიდატს, რომელიც მოემსახურება ჩვენი მოსახლეობის და პირველ რიგში ზუგდიდელების ყოველდღიურ ინტერესებს. მე ჩემს გამოსვლებში მითხოვს და მინდა გავემეორო, რომ ქართული ოცნება არის პასუხისმგებლიანი ძალა, პოლიტიკური ძალა, რომელიც პასუხისმგებლობით მართავს ჩვენს ქვეყანას. რვა წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ჩვენ ისტორიული გამარჯვება მოიპოვეთ. თქვენთან ერთად, მეგობრებო, და თქვენი ჩართულობით, თქვენი უშუალო მონაწილეობით. 2012 წლის 1 ოქტომბერი მართლაც ისტორიული გამარჯვება იყო. Da, ეს გამარჯვება ეკუთვნის თითოეულ მოქალაქეს. Ეს გამარჯვება არ იქნებოდა რომ არა ჩვენი პარტიის დამფუძნებელი ბატონი ბიძინა ივანიშვილის თავდადება და თავგანწირვა ჩვენი ქვეყნისთვის. სიტყვა თავდადება მე შემთხვევით არ მიხსენებია, ვინაიდან სწორედ ჩვენი პარტიის დამფუძნებლის პოლიტიკა იყო და არის და იქნება დაფუძნებული თავდადებაზე, ერთგულებაზე და ღირსებაზე. Სწორედ ამ პრინციპებით, მეგობრებო, შეიქმნა დაფუძნდა ჩვენი დიდი პარტია, ქართული ოცნება, რომელიც ღირსეულად დამაჯერებლად იმარჯვებს ყველა არჩევნებში. ჩვენ 7 არჩევნებში გავიმარჯვეთ და ჩვენ მოსახლეობამ მანდატი მოგცა, გადმოგცა იმისთვის, რომ მართოთ ჩვენი ქვეყანა. Და ავიღოთ პასუხისმგებლობა თითოეულ მოქალაქის ყოველდღიურ ცხოვრებაზე. Ჩვენ ახლა ოქტომბერში, სულ რაღაც ერთ თვეში, გვექნება თვითმმართველობის არჩევნები. 2 ოქტომბერს ჩვენმა მოქალაქეებმა კიდევ ერთხელ უნდა გააკეთონ ღირსეული არჩევანი ჩვენი მოქალაქეების ღირსეული მომავლისთვის. ვინ თუ არა ზუგდიდელებმა და მეგრელებმა ძალიან კარგად იციან სიკეთის და ბოროტების გარჩევა, თეთრის და შავის გარჩევა. Და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ზუგდიდი კიდევ ერთხელ გააკეთებს სწორ და ღირსეულ არჩევანს. Და ქართული ოცნება აუცილებლად ამ ქალაქში დამაჯერებლად გაიმარჯვებს. ჩვენ პოლიტიკური კამპანიის პროცესში ბუნებრივია ჩვენ ვჯელობთ, ვიხსენებთ წარსულს, საუბრობთ აწმყოზე და მომავალზე. არ შემიძლია არ გავიხსენო ჩვენი ბნელი წარსული, რომელიც 2012 წლის 1 ოქტომბერს ჩვენ ყველამ ერთად დავასრულეთ. სამეგრელოში ძალიან ბევრი უსამართლობა განვითარდა და მოხდა. ჩვენმა ძვირფასმა მეგრელებმა ძალიან ბევრ უსამართლობას და ჩაგვრას გაუძლეს. 90-იანი წლებიდან მოყოლებული 2012 წლის 1 ოქტომბრამდე. არაერთი უსამართლობა, ადამიანების ტერორი, ჩაგვრა, ეს ხო ყოველდღიური ჩვენი ცხოვრების ნაწილი. რომელზეც ზუგდიდელებმა და მეგრელებმა ღირსეულად მტკიცედ თქვეს უარი. ჩვენმა ხალხმა არაერთ განსასწელს გავუძელით. მე დღეს პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთად და მთავრობის წევრებთან ერთად ვიმყოფებოდი ენგურის ხიდზე. სადაც კიდევ ერთხელ ნახეთ ჩვენი ტკივილი, ჩვენი მოუშუშებელი იარა. ეს არის სწორედ ჩვენი, ასე ვთქვათ, იმ პოლიტიკოსების ჭალებში დამსახურება, რომლებმაც თავის დროზე ვერ აიღეს პასუხისმგებლობა საკუთარი მოქალაქეებს და საკუთარი ქვეყნის წინაშე. რა თქმა უნდა, ოკუპანტების სახალისებით დღეს აფხაზეთი დროებით ოკუპირებულია. მანამ სანამ ამ მიწაზე იცხოვრობს ქართველი კაცი, ჩვენ ოკუპაციას არ შევეგუებით.
და საქართველო აუცილებლად გამთლიანდება. ეს არის ჩვენი მიზანი, ოცნება და ყოველდღიური საზრუნავი. მეორე სიმხრივ ჩვენ გვახსოვს ძალიან კარგად თუ როგორი ღალატი ჩაიდინეს პოლიტიკოსებმა, რომლებსაც თავის დროზე ჩვენმა მოქალაქეებმა ჩვენ ყველამ ერთად გამოუცხადეთ ნდობა და მივანიჭეთ მანდატი ჩვენი ქვეყნის მართვის. და ჩააბარეს ოკუპანტებს, მიატოვეს ჩვენი გმირი ჯარისკაცები და თავად ლაჩულად გამოიქცნენ ომის ველიდან. Და შედეგად ჩვენ მივიღეთ დროებითი ოკუპაცია აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის. 100 მეტი ახალი სოფლის, რომელიც მოექცა ოკუპაციის ზონაში, კოდორის ხეობა, დღეს ვიმყოფებოდით მესტიაში და კიდევ ერთხელ გავიხსენით ის მუხანათურის მოღალატეობრივი ნაბიჯები, რამაც გამოიწვია ასევე კოდორის ხეობის დროებითი ოკუპაცია. ამ ყველაფერს, მეგობრებო, იმიტომ ლაპარაკობ, რომ დღეს ამ მძიმე მემკვიდრეობის შემქმნელებს კვლავაც აქვთ სურვილი არათუ პოლიტიკაში დარჩენის, არამედ ხელისუფლებაში დაბრუნების. რა თქმა უნდა, მათ ძალიან კარგად იციან, რომ არჩევნების გზით ეს არის აბსოლუტურად გამორიცხული, ვინაიდან ბოლო 7 არჩევნებში ჩვენმა ბრძენმა მოსახლეობამ, ხალხმა მტკიცედ უთხრა უარი ნაციონალურ მოძრაობას. მაგრამ რა თქმა უნდა, ყოველად მიუღებელი და დაუშვებელია ის, რომ ასეთი მოძალადეები ჯერ კიდევ აცხადებენ პრეტენზიას ხელისუფლებაში დაბრუნებას დაკავშირებით. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ასეთი მოძალადეები არათუ არასოდეს აღარ უნდა დაბრუნდნენ ხელისუფლებაში, არამედ აღარ უნდა დარჩნენ პოლიტიკაში. ეს უნდა იყოს ჩვენი ყოველდღიური საზრუნავი. ასევე მინდა გითხრათ, რომ დღეს ჩვენ საუბრობთ განვითარებაზე, პროგრესზე, რომელიც და კეთილდღეობაზე, რომელიც თითოეულ მოქალაქეს უნდა შევთავაზოთ. განვითარება შეიძლება თითოეულ რეგიონს, ყველა ქალაქს და ყველა მუნიციპალიტეტში. ჩვენი ოპონენტები საუბრობენ, მეგობრებო, მხოლოდ სიძულვილზე, მხოლოდ აგრესიაზე, მხოლოდ ტერორზე, მხოლოდ ძალადობაზე. ისინი ვერ სთავაზობენ ჩვენს მოსახლეობას, ვერავითარ კონკრეტულ გამოსავალს, გადაწყვეტილებებს, დღის წესრიგს. გარდა იმ უარყოფითი, უწყვეტი ნეგატიური კამპანიისა თუ დღის წესრიგისა, რომელიც ყოველდღიურად მოედინება მათ მიერ მართული ტელევიზიებიდან, მათი ბაგეებიდან. ამ დროს ჩვენ გვაბრალებენ, თითქოს ჩვენ ვართ ამ ძალადობის და სიძულვილის, ასე ვთქვათ, კამპანიის ორგანიზატორები. გვაბრალებენ ყველაფერს იმას, რასაც თავად აკეთებდნენ და აკეთებენ ახლაც. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, რა თქმა უნდა, ჩვენ ხალხს სწორად ესმის და სწორად ძალუძს კეთილის და ბოროტის გარჩევა. ჩვენ დღეს მოქალაქეებს ვთავაზობთ განვითარებას. სოფლის მეურნეობის განვითარებას, ადგილობრივი წარმოების განვითარებას, ეკონომიკის განვითარებას, რეგიონების განვითარებას. ამ მიმართულებით არაერთი პროგრესი ჰქონდა ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში. იქნებოდა ეს სოფლის მეურნეობის წარმატებული პროგრამები, პროექტები, რომელთაც ათასობით ბენეფიციარმა ჩვენ მოქალაქეებმა ისარგებლეს, რომელთაც შეიქმნა ათასობით სახალი სამუშაო ადგილი, თუ მაგალითად იგივე ადგილობრივი წარმოების სახალისებისთვის შექმნილი პროგრამები, როგორც არის აწარმოო საქართველოში, დანერგი მომავალი და ასე შემდეგ. ასევე ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენს ამორჩევას უყვებით კონკრეტულ გეგმაზე, თუ როგორ განმავითაროთ თანაბრად ყველა რეგიონი. თუ როგორ განმავითაროთ თითოეულ ქალაქში, მუნიციპალიტეტში ახალი ტურისტული ლოკაციები. ჩვენი გეგმის მიხედვით 32 მილიარდი ლარი დაიხარჯება მხოლოდ რეგიონების ინფრასტრუქტურის განვითარებაზე. 2.500.000.000 ლარის დახარჯოს გეგმავთ სწორედ ადგილობრივი წარმოების და რეალური ეკონომიკის და ინდუსტრიის განვითარებაზე. ითა ჩვენი ვარაუდით დამატებით 100.000 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნება. და ამ სიკეთეს თანაბრად გადავანაწილებთ რეგიონების მიხედვით. ჩვენ გვაქვს კაფიო ჩამოყალიბებული გეგმა თითოეულ რეგიონის მიხედვით, მუნიციპალიტეტების მიხედვით, თუ როგორ განვავითაროთ ესა თუ ის დარგი. და როგორ გამოვიყენოთ სრულად ის პოტენციალი, რომელიც თითოეულ რეგიონში ჩვენს ლამაზ ქვეყანას გააჩნია. ამას გარდა ჩემი დავალებით მუშაობთ, რომ თითოეულ მუნიციპალიტეტში შეიქმნას ახალი ტურისტული ლოკაციები. და ამის სამუშაოებს ჩვენ დავიწყებთ უახლოეს თვეებში. ჩვენი მთავარი საზრუნავი, მეგობრებო, უნდა იყოს ხარისხიანი განათლების მიცემა ჩვენი შვილებისთვის. მთავრობა ამ მიზნით ყველაფერს აკეთებს, თუმცა გამოწვევად რჩება კვლავაც ხარისხიანი განათლება. ჩვენს მინისტრს აქვს კონკრეტული ხედვა, თუ როგორ
uagoru să anunțul problemat. Vașenep scolebs, bagebs, utarb reabilitațias, asobit mitovebul scolebs da bagebs da, ratcom da ciuna proces gavagzelit. Ciuna tu sclavat rceba gamuțovat, ruas i scolis, europului standardis mihiduit reabilitația de amis care monteba. Amas garda getuit rom, ciuens gegmem și ședis ASV, harescheni gianda suis mitodeba ciuni mocala kebistuis. Cola periez, saciroeps, ratcomundam, și dovada stabilul robas. Mecovotus mi-a urmat, mi-a dat meu. Acas, cu un sinașer rom, cartul i-o să ne bischeli spui baris. Este erta derti, politicul i-a zalut. Romemac, sagutare, sakmi, dant, kicarom, zalut, și dobienat, da democratic odrasta varia. Cioni cu un nis martua. Cola ziaduli, ratcomundaris, dictatura da, autoritarul regimului bis, asit cu at zalit, ce narciune bada martua, cu un nis da. Sugadat masebis. Magram, e șoiț arsul ce-a obarit. E stare droibiti, gansta steli romeli, ce-o nocuie ocanam gamu iară. Ce-o ni helis plebis, helis erariți absolut gansco ebun. Ce-o ni mogutanet, zelva diani, uțcoitim, și dobăda stabil droba ce-o ocanas. Da ganuitareba, ganuitareba, da ganuitareba. Aha, unde e cu stauare, ce-o ni sazrunab. Amis atuis meminda, ghitrat rom, amar ce-o ni psecneba, gadam scoitim niște un lubac, ide vertkel, vine de ce-o ni unde gauim marjot, ძალიან ძლიერად დამაჯერებლად. Ყველა ქალაქში, ყველა მუნიციპალიტეტში. Გვაქვს უნიკალური შესაძლებლობა და შანსი, რომ მომდენო 3 წლის განმავლობაში ჩვენ რეალურად მივხედოთ რეალური პრობლემების მოგვარებას. Იმ საქმეების მოგვარებას, რომელიც ახლა გელაპარაკით. Ხალხი მართლაც დღეს თქვი მესტიაში გამოსვლის დროს, რომ ხალხი მართლაც დაიღალა ამდენი არჩევნებით. Ამდენი უცხოეთი, ასე ვთქვათ, კამპანიებით, რომლებიც არაფრის მომცემი არ არის და აბსოლუტურად არ არის გათვლის შედეგზე. Ამიტომ მეგობრებო, კიდევ ერთხელ მემიდა ხაზგასმით აღნიშნო ამარჩევნების მნიშვნელობა. Აუცილებელი არის ძლიერად გამარჯობა ყველა ქალაქში, ყველა მუნიციპალიტეტში იმისთვის, რომ ჩვენ მშვიდობიან სტაბილურად გავაგრძელოთ ჩვენი ქვეყნის განვითარება. დღეს გვესწრება ჩვენ პარლამენტის თავმჯდომარე ბატონი კახა კუჭავა და მემიდა მას ვთხოვო მოგმართოს სიტყვით. Მადლობა. Მოგესალმებით ზუგდიდს, მოგესალმებით ზუგდიდელებო. ჩემთვის დიდი პატივია დღეს თქვენს წინაშე წარდგე სიტყვით ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ კუთხეში, გამორჩეულ თავის კულტურით, ისტორიით, ბუნებით, გარემოთი, ტრადიციებით, სამზარეულოთი, ფოლკლორით და რა თქმა უნდა იმ ისტორიული მნიშვნელობით, რომელსაც საუკუნების მანძილზე ატარებდა ზუგდიდი და ატარებს და ხვალაც გაატარებს აუცილებლად. Ეს იყო ყოველთვის ის ქალაქი, მე ვიტყოდი ბოლო ბასტიონი, როდესაც ყოველთვის მტერი ყველაზე საბოლოო და ძველ წინააღმდეგობას აწყდებოდა, სადაც ბოლოს მარცხდებოდა კიდეც, რომ ხრივათაც ზუგდიდს ერთ-ერთი ყველაზე დიდი როლი ჰქონდა დაკისრებული და სამწუხაროდ ყველაზე დიდი დარტყმების მოდიოდა ზუსტად სამეგრელოზე და ზუგდიდზე. სამწუხაროდ დღესაც იგივე რეალობის წინაშე ვდგევართ ჩვენ. ჩვენ პრემიერმა ახსენა ენგურის ხიძე ვიყავით, ძალიან მძიმე საყურებელია ჩვენი თანამოქალაქეები, როგორ გადადიან ამ კონტროლის ქვეშ ხიძე, მე დარწმუნებული ვარ ჩვენ უფრო მეთხის, უფრო ძლიერ ხიდებს ავაშინებთ, რომელსაც ვერ დაანგრევენ. მე დღეს ზუგდიდიდან მინდა მივესალმო ჩვენს აფხაზებს, ჩვენ აფხაზ ძმებს, ჩვენ აფხაზ დებს და დავპირდე მათ, რომ ჩვენ აუცილებლად გავერთიანდებით, ისევ გამთლიანდებით და ამას მოვახერხებთ მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც ჩვენ ვიქნებით ძლიერები, ძლიერები და როდესაც ისინი ნახავენ, რომ ეკონომიკური, სოციალური, კულტურული განვითარების პერსპექტივა ნამდვილად შეუქცევადი არის და პირველ რიგში ჩვენ უნდა დავამტკიცოთ აქ ამ რეგიონში პირველ რიგში თუ რამდენად ძლიერები ვართ და შეგვიძლია სტაბილურად მშვიდობიანად თანაცხოვრება, განვითარება, ფიქრი მომავალზე, ფიქრი კიდევ უფრო დიდ პროგრესზე და რაც ყველაზე მთავარი არის კიდევ ერთხელ საფუძველი დაუდოთ ჩვენი ქვეყნის გაერთიანებას იმ ისტორიული არჩევანის საბოლოოდ განხორციელებას, რასაც კი ევროკავშირში წევრობა 2024 წელს ჩვენ უნდა ვიყოთ მზად, შევიტანოთ ოფიციალური განაცხადი და გავხდეთ ევროკავშირის წევრები. Და ეს ნამდვილად მიღწევადია, ხოლო ჩვენზე ეს ყველაფერი დამოკიდებული. Ჩვენ როდესაც ვართ ერთ მუჭად შეკრებილი, ქართველებს ვერასოდეს ვერავინ ვერ ამარცხებდა და ესე იქნება ყოველთვის. სამეგრელოს პოტენციალი განუსაზრელი არის. ნამდვილად განუსაზრელი არის ყველა მიმართულები და ჩვენ ვალდებული ვართ ბოლომდე გამოვიყენოთ ყველა ეს მიმართულება, ეს შესაძლებლობები შექმნათ ახალი დამატებითი შესაძლებლობები, განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის შეძლოთ მათთვის ამ შესაძლებლობების განხორციელების
bolunde potențialis gamoqenebashi davexmarut ikneba es centraluri tu adgilobrivi martvelobis kutkhit da amiton aris mishnolovanis archenebi romelits akhludeba ert tveshi archenebi romats unda gadazqitos tu vin ikneba tkveni meri tkveni sakrebulos tsevrebi archenebi romelits chatardeba da ak nakhazi minda gausva absolutrat akhali kodeksit kodeksis sarchenno kodeksit romelits parlamentchi miwighet chven randomime tvis tsin romelits sruli konsensusit moxta miqebuliqo Machiori opozițiuri, partea bismonacilobit, sajertașuri se organizează, bismonacilobit, partnere bismonacilobit, pactiuri, gamorit, scolanari, provocațiul, kmedebis. Taui galet. Ovel tuisi, o sapeli rebarom, ragața, capucda, rodesa, sami sapuzuele araris. Când zalean cargat, hedeot, tura, gamozoi bisina ședga, sarahul des regionim, clienat, cheni, cuehana, scoara, scoara regionebi, tazusta desari, cheni, sidzilire, tuali gausoro, tam gamozoi, sam sidzilebs, da, vibzolo, teirtat, madgada sa cerelat. Ეს არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანია. Და მე დარწმუნებული ვარ უკვე მერვეჯერ 2012 წლის შემდეგ ზუგდიდელები გააკეთებენ ნამდვილად ღირსეულ არჩევანს, არჩევანს უკეთესი მომავლისკენ, პროგრესისკენ, განვითარებისკენ, რომ იყვნენ კიდევ ერთხელ მაგალითი ბევრი სხვა რეგიონისთვის. ჩვენ ყავს ძალიან ძლიერი კანდიდატი, მე მინდა მას მივესალმო, მივესალმო მის ოჯახს და უსურვო წარმატებები, რადგან დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ღირსეულად შევძლებთ გამარჯვებას. Და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ 4 წლის შემდეგ შევძლებთ ვისაუბროთ ყველა იმ განხორციელებულ პროექტზე და წარმატებაზე, რომელსაც მივაღწევთ ერთად. წარმატება მამუკა. მე მინდა ხო სცენასთან ასევე მოგმართოთ სიტყვით თქვენმა მაჟორიტარმა დეპუტატმა, ირაკლი ჩიქოვანმა, ადამიანმა, რომელსაც ძალიან დიდ პატივს ვსვენ პირადად მე, ჩემი მეგობარი, ჩემი კოლეგა, მე მასთან ერთად საგარეო მიმართულებით ბევრი მიმუშავია, ბევრი გვიმოგზაურია და ნამდვილად შემილია სიამაყით თქვა, რომ ის არის ადამიანი, რომელიც უსაზღვროდ არის შეყვარებული საქართველოზე, ზუგდიდზე და ყოველთვის როცა დრო გვაქვს, ფიქრობთ თუ რა შეიძლება დამატებით გაკეთდეს და განხორციელდეს ამ რეგიონის და ამ ქალაქისთვის. მე დარწმუნებული ვარ, პარლამენტიდან მისი მხარდაჭერა იქნება გადამწყვეტი ჩვენი კანდიდატისთვის და საკრებულოსთვის მივახციოთ იმ საბოლოო მიზანს, რასაც ჰქვია ზუგდიდის კიდე უფრო გაძლიერება. ირაკლი. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, ძვირფასო სტუმრებო, და ჩემო ზუგდიდელებო. ჩემთვის უდიდესი პატივია ვემსახურო ზუგდიდს. ჩემთვის უდიდესი პატივია ვიყო იმ გუნდის წევრი, რომელმაც შეძლო რომ ამ ქალაქისთვის მოეტანა სტაბილური თანმიმდევრული განვითარება. არ შემიძლია არ გავიმეორო ის სიტყვები, რომელიც პრემიერ-მინისტრმა აქ გააჟღერა და არ ახსენა ის რთული პერიოდი, რომელიც ამ ქალაქმა გამოიარა. სამწუხაროდ ყოველ ჯერზე ქართული ისტორიის ქარტეხილების პირობებში ზუგდიდი იყო ერთ-ერთი ის ქალაქი და ერთ-ერთი ის მუნიციპალიტეტი, სადაც ყველაზე დიდი სირთულით და ყველაზე დიდი სიმძიმით გამოირჩეოდა ეს ყველაფერი. მაგრამ ეს ხალხი, ეს საზოგადოება, ბატონო სტუმრებო, პატივცემულებო, არ ტყდება. ეს ადამიანები, ვინც ჩვენ ვქმნით ზუგდიდს და ცხოვრობთ ზუგდიდში, ვართ მონდომებულები იმისათვის, რომ ვიშრომოთ და კიდევ უფრო მეტი სიკეთე შევქნათ მომავალი თაობებისთვის. ჩემო მამუკა, უდიდესი ვალდებულება და უდიდესი პატივია იყო არჩეული ზუგდიდელების მიერ და ემსახურო ზუგდიდს. ზუგდიდს დღეს ჭირდება სტაბილური და თანმიმდევრული განვითარების გაგრძელება. ის რაც აქამდე ხდებოდა, ეს არის მიღწევა, რომელსაც ჩვენ მივახციეთ საერთო შრომით, გუნდის მხარდაჭერით და ზუგდიდი მართლაც იბრუნებს იმ სილამაზეს, იმ სიძლიერეს, რომელიც მას აქამდე ჰქონდა და ხდება საქართველოში ერთ-ერთი უდიდესი და უმნიშვნელოვანესი მიზიდულობის ცენტრი. ამიტომაც კიდევ ერთხელ, როდესაც ჩვენ წარდგებით არჩევნებზე ზუგდიდელების წინაშე, რა თქმა უნდა, ის წლები, რომელიც გამოვიარეთ, იყო გარკვეული გამოწვევებით ახსავსე, მაგრამ ვერ და არ შეედრება ის, რაც დღეს ზუგდიდში კეთდება ნებისმიერ სხვა დროს, რაც ყოფილა ზუგდიდში საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის შემდგომ. ჩემო ზუგდიდელებო, კიდევ ერთხელ მინდა მოგმართოთ, აუცილებლად ვიაქტიუროთ, რა თქმა უნდა დავიცვათ ყველა ის მოთხოვნა, რომელიც პანდემიიდან გამომდინარე არის, მაგრამ აუცილებლად ვიაქტიუროთ, იმიტომ რომ არ შეიძლება ზუგდიდი მორიგჯერზე გახდეს პოლიტიკური საჯილდაო ქვა. ჩვენ ვირჩევთ ზუგდიდს, ჩვენ ვირჩევთ გუნდს, რომელსაც ძალუც, რომ ის განვითარება, რომელი განვითარებაც ჩვენ დღეს ხელთ გვაქვს, გაგრძელდეს, ზუგდიდი კიდე უფრო გაძლიერდეს და კიდე უფრო მეტად წარმატებული ადამიანების სახლი იყოს. დიდი მადლობა.
Didi malu, megobrebo. Raci xeba chuens kandidats da me minda akve ore dio sitqvit shedarebistvis chuens mosakhleoba shevaxsenot. Tu vin guipirisvirdeba chuen. Manamde minda shevaxsenot chuens mosakhleobas, rom is mozalade zala, zala ase vtkvat, represiuli zala, romelits martavda zala dobrovi gzit chuens kveqanas. Qoveltvis lachrulad ase vtkvat gamoverchevoda, lachrovit gamoverchevoda da akhlats Murik Gerze, წარმოედგინეთ რამდენად როგორი დეგრადირებული უნდა იყოს ის პოლიტიკური ძალა რომ პარტიის თავმჯდომარემ საკუთარი მამა გამოაგზავნოს ასევე პოლიტიკური ბრძოლის ველზე. Ჩვენ მანამდე ვიხილეთ რომ ყოფილი პრეზიდენტი სააკაშვილის მეუღლე კაცმა საკუთარი მეუღლე გაწირა ამ პოლიტიკური ბატალიებისთვის. Ახლა კაცმა თავისი მოხუცი მამა ასაკში მყოფი მამა გამოუშვა არჩევნებისთვის ქალაქ ზუგდიდში. Ამას ერთადერთი მიზეზი აქვს და მიზანი აქვს, რომ რაიმენაირად პოლიტიკურ ტემპერატურა აწიონ და ზუგდიდი გახადო, როგორც ჩვენმა ზურგფასმა ირაკლიმ თქვა, მართლა საჯილდაო ყვად აქციონ ეს ქალაქი. Რა თქმა უნდა, ამას ვერ მიაღწევენ, ვერც მამები უშველიან, ვერც ცოლები და ვერც სხვა, ასე ვთქვათ, ფარები მათ. Ეს არის ის უმსგავსობა და უღირსობა, რომელიც მართლაც უნდა დავამთავროთ. Am გვანაში. Არ შეიძლება ადამიანებმა გამოიყენონ საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის ყველა და ყველაფერი. Როგორ შეიძლება რომ ადამიანმა საკუთარი ცოლი გამოუშვას არჩევნებში ჩართოს იმისთვის რომ რაღაც პოლიტიკური დივიდენდები მან მიიღოს. Ან ამ დროს კაცმა რომელიც ბაქიბუქობდა ჩვენ კარგად გახსოვს 6 თვის წინ როცა გამოდიოდა ამბობდა რომ კანონს არ ცნობს და კანონზე მაღლა დგას. Კარგად ვნახეთ რამდენიმე დღეში როგორ დაასრულა მან აღნიშნული უსაგნო ტრაბახი. Დღეს ეს ადამიანები მორიგ რაღაც პოლიტიკურ შოუს გვთავაზობენ. Ზუგდიდელებს მოკლედ ასე ვთქვათ გართობისთვის საკმაო მიზეზი გექნებათ, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ ძალიან ღირსეულად გადავატარებთ ამ არჩევნებს და რაც თავარია მშვიდად ყოველგვარი ექსცესების და ყოველგვარი პროვოკაციების გარეშე ჩავატარებთ ამ არჩევნებს. Ჩვენი ხელწერ არის სიმშვიდე, სიმტკიცე და ღირსება. Აი ასეთი სულისკვეთები ჩვენ უნდა გავიმარჯოთ და მამუკა წოწერიამ უნდა გაიმარჯოს. Მე მინდა ვთხოვო ჩვენს კანდიდატს მიმართოს სიტყვით თავის მშობლიურ ზუგდიდ და ზუგდიდელებს. Მამუკა გახლავთ ჩვენი გუნდის წევრი. დიდი გამოცდილება აქვს მას დაგროვილი საჯარო სამსახურში მუშაობის. წესიერებით გამოირჩევა ეს კაცი, პატიოსნებით და მაღალი პროფესიონალიზმით. Мамукас მივესალმოთ კიდევ ერთხელ და უსრულო წარმატება. ბატონებო და ქალბატონებო, მოგესალმებით, მივესალმები საქართველოს პრემიერ-მინისტრის, პარლამენტის თავმჯდომარის, ხელისუფლების წარმომადგენლებს, ჩვენი გუნდის წევრებს და ჩემს საყვარელ ზუგდიდელებს. აქვს უდიდესი პატივი წარუძგეთ თქვენ წინაშე. Როგორც ქართული ოცნების მიერ დასახელებული ზუგდიდის მერობის კანდიდატი. დიდი მადლობა ქართულ ოცნებას, დიდი მადლობა ამ უდიდესი ნდობისა და შესაძლებლობისთვის ემსახურო ჩემ ზუგდიდს და ზუგდიდელებს. ზუგდიდი ჩემი ოჯახია, მასთან არის დაკავშირებული ჩემი წარსული, აწყობოცა და მომავალიც. აქ იზრდებიან ჩემი შვილები. Და ბუნებრივია რომ ქვეყნად ზუგდიდი ჩემთვის ყველაზე საყვარელი ადგილია. Სამეგრელოს გული სადაც ხოვრობენ კეთილსინდისიერი შრომის მოყარე, ინტელიგენტი და სამშობლოზე უზომოდ შეყვარებული ადამიანები. ზუგდიდში ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ყოველთვის მნიშვნელოვანი როლი ენიჭებოდა და ასეა დღესაც. ის მრავალი ისტორიული ქარტეხილის მონაწილეა და ღირსებით შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი თავისუფლების მოყარე ხალხი არასოდეს დანებებულა. 2012 წლიდან ხელისუფლების ცვლილებამ ზუგდიდს მეტი ყურადღება, განვითარება და შენება მოუტანა. Რაც მთავარია, რადიკალურად შეიცვალა დამოკიდებულება ხელისუფლებასა და ხალხს შორის. ჩვენთვის ხელისუფლება არა პრივილეგია, არა ძალაუფლება, არამედ ვალდებულებაა კეთილმსახურების. ცალსახაა ზუგდიდის ინფრასტრუქტურული განახლება. გადაწყდა მრავალი ისეთი პრობლემა, რომელიც ათეული წლების განმავლობაში მოუგვარებელი იყო. Ძალიან ბევრი ბიზნესი დაფინანსდა, სახელმწიფო გვერდი დაუდგა ჯანმრთელობის პრობლემის მქონე უამრავ ადამიანს. Და დღეს ჩვენ
ვიცით და ვამბობთ, რომ ზუგდიდი ჯერ კიდევ ბევრი გამოწვევის წინაშე დგას და ადგილობრივი ხელისუფლების, ცენტრალური ხელისუფლების დახმარებით და თითეული ჩვენი მოქალაქის ჩართულობით აუცილებლად გავუმკლავდებით ამ გამოწვევებს. Ჩვენი მთავარი პრინციპი და გამოცდილება ხალხთან უწყვეტი ურთიერთობაა. Aman საშუალება მომცა საგრებულოს თავმჯდომარის თანამდებობაზე ყოფნისას ზუსტად შემესავლა ის პრობლემები და გამოწვევები და ჩვენს მოსახლეობასთან ერთად განგვესაზღვრა ძირითადი პრიორიტეტები, როგორიც არის სოფლების წყალმომარაგება, სოფლებსა და ქალაქში საბავშვო ბაღებისა და სკოლების ინფრასტრუქტურული განახლება და სტანდარტიზაცია, ჩვენი მუნიციპალიტეტის ეკონომიკის განვითარება, მეტი სამუშაო ადგილები და ამ პროცესში ადგილობრივი თვითმმართველობის როლის ამაღლება და რა თქმა უნდა ჩვენი ახალგაზრდობა, მათთვის ღირსეული ხარისხიანი განათლების ხელმისაწვდომობა და დასაქმების პრობლემების უზრუნველყოფა, მათი შემოქმედებითი პროფესიული და სხვა სახის ინტერესების განხორციელება და რა თქმა უნდა არსებული ქალაქის გენერალური გეგმის ეტაპობრივი განხორციელება. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ჩვენი დევნილი მოსახლეობისთვის ღირსეული საყოფაცხოვრებო პირობების შექმნა და რა თქმა უნდა მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვა. ეს არის მოკლე ჩამონათვალი იმ ძირითადი პრიორიტეტებისა, რომელიც უპირატესი ხელშეწყობის ობიექტი იქნება და კრედებით ძალისხმევას არ დავიშურებთ მე და ჩემი გუნდი, რომ ზუგდიდის განვითარება უფრო საგრძნობი იყოს და კეთილდღეობა თითოეულ ოჯახამდე და თითოეულ ადამიანებამდე მივიდეს. Didi madloba da chven ertat auchilebla da gavimarchvet. Ekhla ki minda zaramogidginot kartuli otsneba demokratiuli sakartvelos sugdidis majoritari deputatebis kandidatebi khalakisa da soplebis administratsiul erteulebshi. Tamar Soselia. Tazo Patsatsia. Mamuka Kurashvili, Irakli Janashia, Edita Kodua, Ketevan Esartia, Saza Andriadze, Georgi Pipia, Gogi Todua, Mamuka Todoraia, Johnny Jikia, Georgi Kwaraia, Soso Gogokhia, Otar Guguchia, Amiran Cholaria. Ეს არის ხალხი, რომელიც იშრომებს ზუგდიდისა და ზუგდიდელებისთვის. Დიდი მადლობა. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. Წარმატება უსურთ ამ ღირსეულ კაცს და მის ღირსეულ გუნდს. Ზუგდიდი აუცილებლად გაიმარჯვებს და ამით საქართველოს გაიმარჯვებს. Დიდი მადლობა.